ჩი პირდაპირ დაიბადა უაში, ამიტომ მაჩვის ვეძახით სკოლაში. დიეტაზია ყოველთვის ლელა, რით არ მოგეზრდა გრეჩი ხისელა. ფარულსა ჩუქრებს ნებულობს ლინდა, თქვი ჩემო ლინდა, გათხოვება გინდა? შენგიანი ოპელით დარბის ლადოს, სახე აქვს ისეთი გონია პრადო. კოკოს რომ კითხო, კულინარია, დაკლა გაბუტა შეგვიწვა ვარია. ლუკა ჩვენშია ყველაზე მასხარა, თანაც გიჟია, გიჟია აბარა. ზურა კლასშია სერიოზული, ყველაზე ჭვიანი ზორბა და მოსული. კავთარაძეა ყველაზე პლატნოი, თუსადმე თემა გამოითრუბოი. ზვიადის შეგაქებს თამოქთხოს ფულს, 50 თეთრი გაქვს, ვერ დაწყვეტ გულს. მერი ნარცისი ყველაზე წიგვინა, ბრეკეტებს კი მარიაჟებს თუ გაგიცინა. მოწონს მერსედესი და მარის თვალები, ოთო რომ ხედავს მას ასტის ალები. ანა რომ სვავს მაგიდას არაევს, მაგრამ ციკვისილეთებს თუ ცნაურ სატარე. მოჩება მალე, ანჯერა დავამთავრე, ძილია ხვალე, რამდენე ჩავაბარე. მოჩება მალე, ანჯერა დავამთავრე, ძილია ხვალე, მაკა ერთი შეხედვით ნაზი და ფრიალა, მაგრამ თუ გაბრას და გველია ჩხრიალა. ნიკა გამძრალი ძალიან ტურა, ქალები უყვარს ბაზარი არა. ანა წყნარია ძალიან მშვიდია, ჩვენ ჯერ მისი ხმა არ გაგვიგია. დასაკლავი კუდღედივით ლევანი, დარბის ბლოპერდი მოპარეს და ფეხით დადის. ყოველთვის კარგად სწავლობდა მარი, უეჭველი წინას თუ თიმში არ არის. თამთასავით დიდია ყველაზე, ნეკით დაგაგდებს თუ არ დაევასე. ფანჯრიდან გისვრი, აქ წევთ მებით, იზომას რატომ გვემუქრები? დამრიგებელო ჩვენო ლიანა, თქვენს კლასში ყოფნა არცერთმა ინანა. თქვენთარა კარგია სუნია სუნამო, სახლებიც მიყვარსო ციაკო სულამბობს. დირექტორს ვუყვარვართ ყველაზე ძალიან, ცოტას თუ ვაბრაზებთ რა ჩვენი ბრალი. გამისმინე ხომიცი ვიცი მე, თან დროში ვიწვი მე, ცოტაც გამიღიმე. ვიცი გაგიგია თუზი მაქცია, მე ვერაფერს კითხვი ხალხმა თქვას რა კაცია. თუ ხარ ბათუმელი მაშინ რაღაცელი, მომე შენი თანხა ახა ჩემი ხელი. და მერე მიენდე ჩემ სტუდიას, შენ არაფერზე იდარდო აქტუზია. გასორა მაგრად მე 12 კლასმა, დავწერე ჩავწერე გადავიღეთ კლასნა. და მე ალბათ არ ჭირდება ამ ყველაფრის ახსნა, სკოლა მორჩება, მაგრამ ჩვენ მეგობრობთ იასნა. მორჩება მალე, ანჯერა დავამთავრე, ძილია ხვალე, რამდენე ჩავაბარე. მორჩება მალე, ანჯერა დავამთავრე, ძილია ხვალე.